გამარჯობა ძვირფასო მაყურებლებო, ეთერშია სტუმრად დაცემთან სეზონის ბოლო გადაცემა, მაგრამ ვეცდებით, რომ ჩვენი ბოლო გადაცემა არ იყოს ისეთი, როგორც ჩვენნაირი სატელევიზიო ბაზრის ქვეყნებში არის ხოლმე. ანუ მიხუთ შაბათებული და მონდა სერიოზული გადაცემა. ჩვენ სფეროში სერიოზული გადაცემა ნიშნავს, რომ მიხუთ შაბათებული. ხო, ხომ მიხვდი როგორი გადაცემა ვიგულის ხო? ენერგიული თუ აი სიცხისგან მისავათებული. არა, აი საუკეთესო მომენტები რო გადის, ან კურიოზები, ან სტუმარს ვაჩუქე ეს. მართლა გამოართვა ეტყობა ბუღალტერმა. აბა, ეჭვი ყარებოდა შემაღაში. ან არ მოვედ ბოლო წამს შეიძლება გადაიფიქრა. ან მეორე ესეთივე გამორიცხულია, ეს ხო ერთადერთი იყო. და შეიძლება ამოდის ეს ჩაიგნები ამ მაგიდაზე. რაშე, დავით ზაფხულში რა გეგმები გქონდა? სიცხეს რითი უნდა გაუმკლავდე? მარაო ვიყიდე. დიდი? მარაო ვიყიდე საკმაოდ დიდი. ისეთი რა რა დათვალე ხო? ყველაფერზე იაფიჯდება. მარაო. რამდენ ვატიანი? ცხენის ძალებით არის მარაო. მარაო ცხენის ძალები. ნახევარ ცხენის ძალი არის. რო კონდიციონერიდან წამოსული ჰაერი მთლიანად ჩემკენ გამოუშვა. და ოჯახის წევრებს არ გაუნაწილა. მარაო მაგარი რაღაც არის. ჩინელებმა кай გვაჩუქეს. დანარჩენ სამყაროს. ნიკო შენ ასაპირებ გააკ რამე გეგმა? იკვაპირებს რომ მონა, მონა იწიოს რომ აი ეს უკან ედგას. ალმის ფოთლი. აჰა. არის ხო მინდა წასვლა სადმე? საი საით. უფრო ცხელ ქვეყანაში. თუმცა სადაც კო საკურორტე ზონაში სადმე ნახოთ. რა გამოვა არ ვიცი. აა ანატოლიაში გინდა? არა. აი, იქით უფრო. ბათუმი? ირანი უფრო. ეგვიპტე. აა. უმიზნებ ჯერჯერობით. ეგვიპტეს დაეთამაშება. კი. შირაზის ვარდები არ გაინტერესებს? არა. შენ გიორგი? არც მე. რა მიგვიცეცი? სად მიდიხარო? თორე შირაზის ვარდები კი არაო. არსად არ მიდი. ეს ქართველები. სამი ბანკის ვალი მაგ არსად არ ვაპირებ წას. თერა რამდენი წლიანი ვალი გაქვს? სამი ბანკის ვალი აქვს და იმ ბანკის თანამშრომლები მიდიან ამისი ფული დასაცავად. რაც უფრო არ წავალ, უფრო მალე დამთავრდება. და ასეთი მიდგომა მაქვს. რამდენი ხანი არ უნდა წახვიდე? ერთი წელი. კიდე ერთი წელი? და თუ წავედი, მე 4 წელი. ეგეთი უცნაური ისა მაქვს რა, წესი პირ უცნაური პირობები. ნაკია წელი დაწვა კაღები ხო? ხო. გიროვში სახლი კი არ აქვს ჩადებული, თავისი თავი. და ქალაქის დატოვება არ შეუძლია. ჩემი ენერგია. მე ალბათ სოფელი. და მერე? სად გაქვს შენ სოფელი? მე არა მაქვს, მაგრამ ვინმე ხო ექნება, ვინმე სოფელში წავა. ჩემ სოფელში წავდი მაგრამ. სად? ნიგოზეთში? ნიგოზეთში, ხო. ბევრი წელი არავს ვარ, ვინმე რო ავიდეს უკვე კარგია. და რამე აგიშენოს, ხო? არა, აშენებულია სახლი. ხო. შეიძლება უბრალოდ დაალაგე რაღაცა, რაღაც მოალაგე და იცხოვრე. კი ბატონო. თუ ვინა ზამთარში წავა. აჰა, მეორე სოფელში მივდივარ. წყალი არის? წყალი არის. სახლში თორე რეგიონში ვიცი. ჭა გაქვთ? ჭა გვაქვს. ეზოში? ეზოში. ვა. თქვენ ეზოში თუ მეზობლის? ჩვენ. უბრალოდ როგორ არის ცი? ეს არის. არა, გეტყვი რა. ზიარი ჭა. ხო, ზიარი ჭა არის და თუ ორივე ეზოშია რა, საზღვარზეა ესე გაკეთებული. ცხოვრობს ვინმე თუ იქ იმის სახლით ამან დაალაგოს. არა, იქით ცხოვრობენ კი. ანუ ეი კარგია. კიდე რა ის არ დაქვია? ხილი გააქვს რამე ეზოში? გვაქვს რა. ვაშლი, სხალი, ატამი, ქლიავი, მართლა? ტყემალი. რა თუ არ მიდადიხართ? აა გვიან წიფდება. და გვიან ჩადიხართ თქვენ ხო? მეკინდა რა გიხევა. ვაკლახაო ხო? მაგ დროს უკვე ეს ჩავა. რა ვიცი? თუ დროულა ჩახვა ზიმინდის და დესოსაც ამედი ძროხად რომ წამომიზარდ ამედი ჩითილებსაც თუ ჩაიდა წამოსვლისას უკვე შეგეძლება შენი ხელით მოწეული პამიდორით ისი ამე არა შენი ხელით მოწეული პამიდორები ჩამომიტარო არა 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 პრეზიდენტი არა წამომიღე ნიყვი აუცილებლად ისე მე კიდე ჩამოწელი არა ბევრი სოკოა ჩემ სოფელში შენ არ ჭამო, იმიტომ რომ არ იცი ცნობა და არ მოკლას. ხოთაშორის ვიცი. რა უცნაური თემა იყოს, ამიტომ სხვას შეესთავაზე შენ სოფელში წასვლა. არა, წადი კაცო ჭამე ბევრი სოკოა, ყველას ეყოფა. მე ნიყვი წამომიღე. დანარჩენი სოკო მე ვჭამო. ხო, ისა ნიყვი ფეხზე როდგას და აგვისტოში? რაც ამბოჭებს.
იულისის ბოლო სანადირო ადგილები არის მერე არის სანადირო წერიცის წერი აი შეკჭამა წერმა ბადეებს ვაკრავთ რომ შემოდის კბენს თუ ის კოღოა არის წერიც მართლა კი თან დიდი წერია რუსულ წერს ეძახია და კათამს გავს კათამს გავს და რომ მოკლა მეზობელი გეჭუბება ხო არა უფრო დიდია ვიდრე ჩეულებრივი ქათამი და უფრო პატარა ვიდრე ქათამი რა მომცრო არა. კიდე რამე თვის არის? დენი არის გადასახდელი? გადაიხდე ხა დენი იქია. იქია პია დენი რა. ნუ ხა მე არ დამიხარჯავს და რასაც დახარჯავს გადაიხდის. ხა ხო, ეკი. მაგასაც აპირებ. არ გადაიხადო, მე გადავიხდი, რო ჩავალ. ინტერნეტი არის? ინტერნეტი კი. სხვა შორის ძალიან კარგი ინტერნეტია. იმიტომ რომ მომხმარებელია ცოტა, ფაქტიურად მარტო ეს იქნება და მთელი ნიგოზეთის ინტერნეტი შენია ჩათვალე. ნიგოზეთი ლავზიო თუ რა? ნიგოზეთი და პაროლია 1-2-3. რამე რო იყოს უცბად შევიდეს. გამოქვაბული გვაქ. გამოქვაბულში რა არის? არა არაფერი შეხვალ შენ იქნები გამოგა გამოხვალ ისევ არაფერი შეხვალ შენ გამოხვალ აი მეზობელს უთხოვ ერთი წამი შედიო შევა და მეზობელია გამოქვაბულში ერთი ორი თვითონ მაგით გამერტობი საფხუსი და შევიტან ამ ნიყვს ამ გამოქვაბულში გამოვალ და გამოქვაბულში რა არის ნიყვია ვა შევიდეთ გამოვიდეთ რა ქვია ესე იგი არა თანაშედეგია იცი შეიძლება სამტრამვაი არ ჩამოვიდე გამოქვაბული შესაძლოა თუ დადგები და იყვირებ ხო იქიდან ისევ შენი ხმა დაგიძახებს და იქაც იქნები და აქაც იქნები და ეგ უკვე სასწაულია ნიყვს თუ შეიტან გამოქვაბული შენ გამოხვალ და იყვირებ გეგონება რომ ნიყვი გეძახის იქიდან მანდვინარი, ნიყვი. კარგი კორტი მაქვს ნიგოზეთში. ბადე გაცუდა ახლა. თან კორტი კი არა, კარგი კორტი. ფოტონა, ისე კორტები ბევრსა. ნიგოზეთი საერთოდ მაგითია ცნობილი. კი, უბრალოდ მთაგორიანია და ნიგოზეთი ოუპენი. თლად სწორი არა, ნიგოზეთი ოუპენია. უიმდონის მე ეცხება. მანდაც ბალახზე ტარდება და ბალახზე და ეკას. ბრაუ სვალიზე. არა, ამათ აქვს ხო არის ჰარდი, ბალახი, გრუნტი. გრუნტი, ამათ აქვს ეკალი. ხო, სხვათა შორის ბოლო გადაცემა დღეს რომელსაც სპონსორი არ ყავს. არა, უნდა მეთქვა რომ ის ხო ციფრულზე ხო გადადის მაუწყებლობა. ჩვენ ვეღარ გვიყურებენ ხო, მაგრამ ჩვენ ისედაც ვერ გვიყურებდა ეგ ხალხი. ასე რომ და ჩვენ ახლა ციფრულზე ვიქნები თუ? კი, ახლა უკვე ყველა ანუ ყველა არხი იქნება გადაიდო, ხო? არა, ნუ რა გადაიდო? ციკვირით გადაიდო. ანუ ახლა მაყურებელი არა საკაბელოს გარდა იქეთაც შეძლებს ჩვენ. კი, ნებისმიერ. არა, ის უნდა იყიდოს ის ციფრულის. ის ციფრულის ის და ტელევიზორი. იმ ციფრულის იმას თუ არ იყიდით, ვერაფერს ვერ უყურებთ. ხო. არა, ციფრულის. შეუძლია შიშინც უყურო. არა, შიშინს ხო და რა. ვატყობს, იმიტომ ჩვენ ისედაც ვერ გვიყურებდა და ახლა იმას თუ იყურე, იყიდეს ჩვენ. მოკლედ პროგნოზებით მე ასე ვხვდები და ახლა ცოტა ახალწლოთ უკვე ყველა შეიძლება ყველაფრის უყურება, სანამ ახლა ეს ხალხი დაერყევა მინუსში და რაი. ბანაკში თუ გიწევდა ადრე დასვენა? მე? მე ბანაკში ნამყოფი ვარ პიონერთ ხელმძღვანელად. მართლა? კი, 8 გამოსცა და 16 ჩათვლა შემეტენა ეს წელიწადს და ვერაფერი. არაფერი რა. სიმართლე ვარ არც გაყელებდა. არა, არც გავსულა გამოსცადაც. იყო აეროფლოტის პიონერთა ბანაკი. და ერთ პოშტირო და სულ რა. რა ხელა იყო? ჩემები იყვნენ 16-17. არა, 9-10 წლისები. აა, რა. უფრო სწორად, ჩემი კი ატიროდა. ჩემ ბავშვს ყავდა ძმა, რომელიც იყო 6-7 წლისა და სულ ტიროდა. სულ ქართული მომდა. мама მოვიდეს, мама მოვიდესო. ერთ დღესაც საჭმელად შევიყვანე ეს ბავშვები. შეგვლალე. შევიყვანე და დავსვი და ისაი რომ უნდა დაიწყონ. ჯამა რომ ამ პატარამ დაიძახა, мама მოვიდაო და გაიქცა. გაიქცა და მთელი პიონერთა ბანაკი გამოცივდა გარეთ. თურმე მამამისი არის მფრინავი, ვერტმფრენით დაფრინავს და მართლა ხმაზე იცნო ვერტმფრენით. მოვიდა და ესე ბანაკის თავზე ესე დაბრუნდა. რა სპეციფიკური რაკონის ხო? დაფრინა და დასაჯდომ ადგილს ეძებდა და
მე საკმაოდ დამრეც ადგილზე ბანაკის გვერდით დასვა ღობით ყოფდა იმ ადგილს ბანაკისგან ღობით იყო გამოყოფენ იხულეს ამ ბავშვებმა გადაცვიდნენ და ესია ყველა ამ ვერდ ფრენს მოადრესა თან ამას ოატრიალებს იქ არიან გაზდილები ყველას უყვარს და მეორე დღეს ყველამ დაიწყო პირი მამაჩემიც მოფრინდება მამაჩემიც მოფრინდება ერთეც გითხე მამაშენი შვილო რითი დაფრინავს და მამაჩემი დაფრინავს ტუსტოპი ისე ჩიტირი ტუსტოპი ისე ჩიტირი მოთხარი კოჯორშირო დაჭიდა შვილი და მე პირველი მშობელთა საკრებაზე გავაფრთხილე რომ არა თუ მოფრინდეთ თქვენი საფრენი აპარატით არც გადაიფრინოთ გოჯრის თავზე თუ ბავშვები წყვეტენ ჭამას და გამორბიან გა. იფსავდნენ ბავშვები? ჩემები არა. დიდები იყვნენ ხა 9-10 წლის ასაკში შენ მე მგონი არ გჭირდებოდა შეხსენება. შეურებრივი ბავშვები. მაგრამ გადაუხარე. თვალებით უთხარ. აჰა. და როგორც მე და უფალიჩა ვიყავით. უფალიჩასაც თავისი რაზე. აყურებელმა ალბათ იცის. ეს მაგარი ზედმეტი სახელია. უცხო უცხო ყური. ო, ჩვენ არ უკვირდებით და. ხო, უფალიჩა. კიდე რაღაცები დამემართ ამ ბანაკში, მაგალითად მოუკვდი. მოგუშენით მოკვდი და ბავშვი ჩააკვდი. არა, მე რო ბანაკში ვიყავი, ვიღაცა სხვა მოკვდა ჩემი სახელით და გაბარიტებით და რაღაც ჩემებს ეგონენ რომ ეგონათ რომ მე ვიყავი ეს გარდაცვლილი და ამოვიდნენ და ძალიან გაეხარდა ცოცხალი რომ ნახე. ვერც ფრენ დამოვიდნენ. მოუკვდი კიდე ფეხი მოვიდნენ. ეს უკვე შეიძლება ფეხი მოვიტეხეთ ჩემით და უფალიჩა მკურნალობდა დაფხნილი აგურით და კვერცხის გულით. დაჭმევდა მაგას. აი. გიჩვენა? ფეხზე სადებათ მაკი? აგურმა უფრო გიჩვენა თუ კვერცხის გულმა რა საინტერესო? არ ვიცი ის მართლა. ცილებს ასუშებოდით მაინტერესებს. თვითონ ჭამდა უფალიჩა. გოგები მოგესაკეთე. მოდი ახლა გადავიდეთ სტუმარი მოვიყვანოთ. მოვიყვან, დავპატიჟოთ, მოვიწვან საზაფხულო ამბების და დასვენებების შემდეგ. დღეს ჩვენი გადაცემის სტუმარია მსახიობი გოგა ბარბაკაძე. ო! მსახიობი მეთევზე და უბრალოდ კარგი ადამიანი. გამარჯობა. იშვიათად ყავს მეთევზე სტუმრად. ხო. გამარჯობა გოგა. გამარჯობა. მე როგორც სახიობი გამოგაცხადე, მაგრამ დავითმა იმ წუთში გაიხსენა შენი სხვა იპოსტასები, მეთევზე და უბრალოდ კარგი ადამიანი. მონადირეს რატო არ თქვი? მეთევზეობა რო რაღაცნაირად ჩამიკვეთა. მეთევზე რო არის, იმიტომ რა. არ მონადირე შენ დაამატე კაცო, ხო არ დამიხურია თემა, დამიხურავს. არა, უბრალოდ კარგი ადამიანი ზოგადად დახურვა არის, მაგის გაგიგია გაგძელი. მეთევზე მონადირე უბრალოდ კარგი ადამიანი მოცეკვავე. რაღაცა ხوارასე. რაშები ცხელა? ხო. შენასაპირებ დასვენების ამბავში. სადვაპირებ ნიგოზეთში? ხა, ამოდი ხა. დაეტევი სხვაშორის დიდი სახლი. ნიგოზეთში ამდენი გამოქვაბულგან აღაში. დამზდე? მართლა მეტი ხარ პრაღაში? არა, ესე რა პრაღაშია. მისთან თუ გავედი მაგობაუნოთ. ის იმესავით არის მე. დაირბინე ნიგოზეთში ბიჭო და ავირბინე, ავირბინე 2000 კვადრატია ხო ეზო? კი. მარტო ეზოში იმდენი წერია თურმე. თავადი ხო? რატო ხო 2000 კვადრატი? გლეხი. მარა ღორი გლეხი. მარსა თბილისში ხარ? ხო. რითი აპირებ გაგრილებას? გადაღებით. უი, გადაღებები გაქვს? გადაიღებ გადმოვიღებ. ტიფლის და ქერჩი. აი ერთი არის თბილისის ზღვაზე და მეორე არის რუსთავისკენ საპატრიარქოს ტყეში და იქ გავგვირდები რა. ხან ტყეშია, ხან ზღვაზეა რა ენა. ტბები არის იქ და ხან თავადია და იქით რა ხარ? რეციდივისტი. ძალიან დიდი სკაჭკია. რეციდივისტი უცებში გუბები თუ კერჩი. არა, ზაფხულში ჯერობით ესე მიდის ბაზარი და ნახოთ რა იქნება რა. რეციდივისტი ხარ? ანუ კაი კაცი არა ხარ? არა, კარგი ეს კარგი რეციდივისტი, კარგი მხარე. რეციდივისტებს წინა ხაზზე უშვებდნენ მას. აა, რომ მალე მოკვდარიყვნენ. აა, მადლობ. ასე რომ თუ მალე მოკვდი, შეიძლება დასვენებაც მოასწრო. სცენარისტია შენი ბედი ახლა.
ისე იცი ქერჩის ამბები გაგაცნეს? კი, გამასწეს, კი. მანამდე შეშტევი მიყვარს ეგეთი ამბები. ვინმე ხوار ყავდა? აა ბაბუა იყო, დიდი ბაბუა. მართ რა, ბაბუა ჩემიც ქერჩი. რომ დაიკარგა. მარა ჩამოვიდა. აი და აი. ბაბუა ჩემიც ჩამოვიდა. დაი დაჭრილი იყო ბაბუა ჩემი. მოგიგე. არა, ბაბუა ჩემი დაჭრილი იყო. მე ბაბუა ჩემი ხელში. მე მოგიგებ თუ. ბაბუა ჩემი აი აი. ან და არაფერი დაკაწრია. ბაბუა ჩემი ჩავიდა მეორე დღეს დაჭრეს და წამოვიდა. ან დაიჭრა. თან თვითონ წამოვიდა ისე და ისე. თვითონ დაიჭრა. არ არის გამოიწვი რომ ბაბუა შენმა დაჭრა. მოუშალა ნერვები. წაიყარეთ ეს აქედან მე და ბა. 19 წლის იყო რო ჩამოვიდა უმინო. გურძლა? ა ფრონტალი კაცი. და ანუ გადაგებები ორივესი პარალელურად მიდის? ხო. რა დაჭრეს ამისთანა მეორე დღეს? ხო, არანორმალურები ვართ ქართველები და ყველაფერს ვახერხებთ. არა, რატო მაგარია? არა, მაგარია, მაგრამ ეს გაიხდის, გაიხდის ამ ჭოხას, ჩაიცმევს იმას. იმას გავიხდი მე. უშლატას მე იმას გავიხდი. ორივე როლში წვერი გაქვს? არ ერთში იპარსავს. არა, საბჭოთა ჯარისკაცი წვერებიანი ვერი. ქართველი ვარ. რა მნიშვნელობა? აა, რეციდივისტი ვარ. იქიდან ჩამოიყვანო. მინდა წვერი მექნება და მინდა ეგე. და გერმანელები ვინ არიან, მსახიობები? ქართველები არიან? წვეები. და აკეთ სერიალში ვინ არიან ეს გერმანელები? ინფლიცია გადაბრაგი. თელი გადაბრაგი გუმი, აკამას გადაიარე, წვერები იმას გადაიარე. მოიცულიან და ეგ. აა, ადიან ჩამოდიო და ესე. ტექსტი არ გერევა. ფრონტო ზერო ხარ და ჰეი შეეს დეკიტან. ჯერ არ მქონია ეგ პრეცედენტი, ნახოთ რა იქნება რა. ეს ზაგარი ტრეინინგი. ყველას რატომ მოწოდა ჩვენ რატომ გვიზიზღება? გინდა გაჩუქე. იტო ხო დიდი ხანი კი? ა? ამიფს. მარტა ისე მიკვის. წინაზე წვაჩუქე და ისე მომბრუნდა უკან. არ დააწაი. პრობლემა რა არის? შე მაგაზე ნინო ბუღალტერი მე მე უნდა ჩამოუწერო და ხელს მოგაწერო. აა, დავითონ გაწყდა. გატყდომაზე კიდე უარი. არა, არა. მოვა ხელს მოგაწერებ საბალანსო ღირებულებას გადაიხდი და წაიღე. მე გადაიხდი. მაგრამ საბალანსო ღირებულება არის დიდი. მარტო გადაღებილია 5ჯერ. მართლა. ამაზე საღებავი 1 ტონა წასული. რატომ ჩუქნი მე? მიყვარ ხარ. ამასაც გაჩუქებ. რა არის? ეგ რა არის? ეს არის ესენი არიან ერთად გაზდილები არიან თუ რა არის? გადაცემის საყვარელ სტუმარს ამ პროცესეულებმა ხომ მაგარია მიყვარ ხა? ხო. და გადაღები არ დაწყებულა? ქერჩის რაღაცა ნაწილი რაღაცა ადგილები გადაღებულია. ამის ნაწილი არ გამოჩნდა. შენი ნაწილი არ დაწყებულა. ჩემი ჯერ რეცივისტები ჯერ არ გადაუღლი. ჯერ ჯერ. ეხა შეკრიან თქვენ რეცივისტები. ტიფლისი ტიფლისი დაწყებულია უკვე და ამბები მიდის უკვე და იქაც ჯერჯერობით შევამდე არ მისვლა. აი ხა მოკო არ გეუნებიან და არ გიყებენ. მე მე ბოლოსთვის გინახავე. ბოლოსთვის ძალიან სიცხეში რომ აი კოზირივით დაგაგდო. არა, აგვისტომდე თუ მოასწარი კარგი იქნება და აგვისტოს მე დაიწყებ მეც გამისტორდები მე. ეხლა თუ არ გიღებენ, ეხა წადი სადმე დაისვენ. არ ვიცი რომ შეიძლება ხვალდა მე რეკონდა წავით. ჯარში ხარ თუ მსახიობი ხარ? ომში. ორი სხვადასხვა ეპოქის ომშია და აბრა იქნება. ო. შენ როგორ გაქვს ხოლმე აწყობილი? ნო, ეგრე კი არა. დადი ხარ პრაღაში. აა, გესწავლა ჩემს ავთაშორის. ავთაშორის მაგ ჯარმა ქერჩიდან ცოტა უკან დაიხევა, მე მიაწოდა პრაღაც აიღო. პრაღაც აიღო. ხო, შეიძლება თბილისის ზღვიდან რა გაყვეთ. აეროპორტამდე შენამდე იქ. პრაღის აღებას თუ გადაიღეს, ალბათ სოლოლაქშით მოგიწევს მუშა. პრაღის გათავისუფლება იყო. აღება იყო ვენის და პრაღის იყო გათავისუფლება. ხო. აი რა კარგია რომ გავარკვიეს. ამ დაძაბული ეს ტიპისი ხა მეორე სეზონი რამდენი სერია იქნება? ო. რა ვიცნობ ხო? არ ვიცი. რა საიდუმლოა? 12 მე მგონი. პირველ რაც იყო იმენ იქნება მე. არა, არა. მე მგონი 12 უნდა იყოს, უბრალოდ არ ვიცი. პირველი იყო 7 თუ 8 და ეს. 12 უნდა იყოს, ესე არის ნათქვამი და ნახოთ, აბა შეიძლება 13-იც იყოს და 14-ი, 12 იქნება ჩვენ უკეთესია მაგრამ. არა, როგორ არის, ეს სერიოზული სერიალი უნდა იყოს ლუცი. ეგეთი წესია. სიტკომი კი. მერე ხო. ოღონდ მაგრამ 12 ხო არის. აი, ამას კიჯერა და. მოიც, ანუ დათა თუ ტაშხია სიტკომი არის. Ha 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 ha
Ирикит ყოფილა. Ирикит. ის არის. ის ირიკით არის ყვავილებზე რომ იყავ. არ შეიძლება კენდი. კომი უნდა იყოს. კენდი არის ყვავილებზე. ანუ კეჩი ფსაური როლი გაქვს? კი. კერჩი ხარ თვითონ? კერჩიო. კერჩი. რაღაცა ჟურნალისტი შეიძლება მოვიდეს და კითხოს ერთად. კი, როგორია? რა თვითონ კერჩი თქვენ მზადდებით? ჯონ კერჩი. ჩვენთან რიჩარდ მესამე დაიდგა თავის პოსტზე, იქ მოვიდა ჟურნალისტი. ხო და პრემიერა ჰქონდა და რიჩარდ მესამეს თამაშობდა და მოვიდა ჩვენთან და გამთორ რიჩარდ მესამეს ახლა. ჩვენი ნახავთ მეთა რიჩარდ მესამე თქვა. დარჩენები სადადია? იქ არ არიან ეგეთები, ვთქვა, კერჩის გადაღებაზე გერმანელი როა და რუსულ ფორმას იცმევს, გონზე რო არ არიან ეგეთები. კი, იყო ეგეთი რაღაცა. არიან, კი, ეს რაკი. საერთოდ რო არ იცის რა ომზეა ლაპარაკი. ხო, არა, დარწმუნებული ვარ, ეხა მეტეს მას არ იცის, ეხა იქ რა ხდება, იმიტომ რომ ზოგი მსახიობიც არ არის აუცილებელი მსახიობი იყო იგი, რომ ისოდი, მაგრამ მასო უკაში როცა ხარ აუცილებელი ზოგი მსახიობი. ზოგი სიტყვის შეობაც არ იცის, რაღაცები ხდებოდა ხომ, ეხა არ მინდა ხე იმის. ვერ მოიყვებით. ერთის რკალი. ჰა? ერთის რკალი, ერქვა მაგ იმას. ვინა? მაგ მონაკვეთს. რატო რომ მონაკვეთს? ორი სოფლიო მის ქერჩის მონაკვეთს ერქვა ქერჩის რკალი. ეს მაგარი ინფორმაციებს გვაწვდის. ო, სამ ჩვენი გადაცემის ისტორიული კუთხე არის ჯანე. რკალი რატო ერქვა მეც არ ვიცი. ალბათ რკალის ფორმა ქონდა რაღაცას. ნახევარ კონძული ხო არის და ალბათ მაგით. ნახევარ კონძულია ყირი მის. ხო, მე შეიძლება ესეთი ფორმა აქვს და რკალისებრია და მე მგონი რკალში მოაქციეს ვიღაცამ. შეიძლება სავარაუდოდ იმენი ბაბუა დაგვიჭრეს რომ ქართული დივიზია. ხო, იმათმა მოაქციეს ჩვენი. ხო, ქართული დივიზია ომობდა, მაგრამ ამიტომ ყოველას ბაბუა რო იქომობდა. ბაბუა შეიძლება იქნებოდა. ალბათ, რა ვიცი. დაასგეუბნებოდა. რა ვიცი, წავიდოდა ხოლმე და ამიტომ. კარგი, ჩვენი განაცემა დასასრულისკენ წავიდა ამ სეზონის. ახოხდა. და ჩვენს გადაცემა ის ა ჩვენ ისეთი ბედი გვაქვს რომ შეიძლება დავხურონ კიდე ამიტომ სპონსორები რა გყავთ ჩვენ არა მარტო ყოლია სპონსორი არა მარტო მაგ მიზეზის ჩვენ ხანძლივი შემოქმედების რატო რატო ჩვენ არ ვაღიარებთ სპონსორს ჩვენ სპონსორს და ეგეთ დაჩიტულ პირადობებს და ეგეთ ჩვენ მუშობ წაგებაზე აი დაცა აა ხო იმდენი წაგება გაქვს რო პრაგაში მიდი რაც არა არა ბაი ბოლუნდერა ამა ეს ხო ბევრი წაგებებში არის სხვა იმიდან სტავა ხო და ჩვენ არ ვიცი დაგხურავენ თუ გავაგზავნებთ ჩემ მდგომაზე არ არსებობს უდო არა მოდი სტუმარს წარმატებები უსურვოთ ასევე მეც მინდა თქვენ წარმატებები გისურვოთ ამბობდი კიდე რა მე ეს ის სტუმის ხელში ვერც დახურავ გადაცემ ამამ თუ მხარია უბა ხო საერთოდ დღეს არაფერი ჩაწერა არა გაქვს არა როგორ და აქ მოვილხინოთ ის რომ დაიწყეს მე განიშნენ და შე რამეთქი რამეთქი მი აქ მოვილხინოთ დაამთარი კარგი ხო რთული ზაფხული ქონია ყველაზე უფრო შენ და შენ გისურებ წარმატებას და ჩვენ რა ვიცი ზოგისად წავა და ზოგისად არ მე ზუსტად ისე ამანაცეცი ზუსტად პრაღაში მიდი მე ნიგოზეთი აგერეთ ეგვიპტე და ერთი შენ ხარ გიორგი და აგერეთ ხო და დაგახვედრებთ საქართველოს უფრო უკეთეს სიდრე დატოვებთ თქვენ. მადლობა. მეტი რა უკვე. ჩამოხარ თვითონ $1000 ჩამიდეთ ჯიბეში. წაგებაზე ეს მუშაობს ამანჯაგიდოს. რა თქმა უნდა. ყველაზე ნაკლებს ავარაუდო კაცნი. დიდი მადლობა ძვირფასო მაყურებელო, მთელი სეზონის განმავლობაში გიყურებდით ჩვენ თქვენ. ამას დაგიმახსოვრეთ. ქუჩაში წუხებს და გიცანეთ, მადლობას გაწევთ. მადლობა მომავალ შეხვედრამდე. მადლობა.